მართლაც უდიდეს პოლიტიკოსი იყო. ნოც საუკუნის მეორე ნახევრის გამოჩენილი პოლიტიკოსი. Да. Საოცარი ის არის, რომ 20 საუკუნის პირველ ნახევარშიც უდიდეს პოლიტიკოსის ქართველი იყო და მეორე ნახევარშიც ბატონ შევარდნაძე დაიმკვიდრა სახელი როგორც დიდმა პოლიტიკოსმა. Да, ასე და დარჩება, რაც დრო გაო, კიდევ უფრო დაფასებული იქნება ეს ქართველი ხალხის მიმართ. Да. თანასოფლელები ვართ, პატივი ვეცით, მოვედით. უკანასკნელ გზაზე მინდა პატივი მივაგო. საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე მის საქმიანობას როგორ შეაფასებდით? მაგით ჩემი შესაფასებელი თუ არა? დადებითად ერთ სიტყვას, რაც შეიძლებოდა ალბათ იმ პერიოდში სამოქალაქო ომიდან გვიხსნა, ასე ვთქვათ, ეს სამოქალაქო ომი მშვიდობიანად დაამთავრა და ვიცი, დაიწყო აღმშენებლობა, მაგრამ ალბათ ძნელი იყო ძალიან. პოლიტიკოს ბატონ ედუარდ, ჩვენი საქართველოს პრეზიდენტის შვილო, კარგი, კეთილი, ყველაფრით რა ვიცი, როგორ გითხრათ ენათვალე, მაგრამ მე ცუდათა ვერაფერს აღარ გეტყვი. ნათერში ამყოფ ღმერთ, სუბუქი იყოს ის საქართველოს მიწა, მის გუზეთ აყრილი და აი ოპერაციას ვიკეთე, მე მინდა რომ ეს ვაჩუქო, თავისი წიგნი ძელე. გამიგედიდი კონკრე. ეს ნა მიუწედი მე ოპერაციას ვიკეთე, მე შეიძლება აღარ ვიყო. გამი სურათები დედა. ნახედი. ნახედი. აი, აი, დედა გვინაცა დედა. ეს იგივს. დაუძლეველი სიძნელის ამოცანას შეეჭიდა. აი როგორ ფიქრობთ თქვენ, როგორ შეიძლება და სწორად გამოსულა? აი ნებისმიერი ადამიანი ხო ღმერთი არის, პოლიტიკოსიც არის ჩვეულებრივი ადამიანი, უბრალოდ ედუარდ შევარაძე გამორჩეული ნიჭის ადამიანი მსოფლიო დონის პოლიტიკოსმა. ჩვენ და საბედნიეროდ ის არ დარჩა მარტო მსოფლიო დონის პოლიტიკოსი. აი მსოფლიო დონის პოლიტიკოსი იყო სტალინი, გენიოსი, მაგრამ ის დარჩა მარტო მსოფლიო დონის პოლიტიკოსად და ედუარდ შევარნაძე როგორ მსოფლიო დონის პოლიტიკოსი იყო საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა და მინისტრობის და მოყოლებული, ასევე იყო ეროვნული დონის საქართველოს პრეზიდენტი. Спасибо. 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 Спасибо.